ეროვნული კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდათ. შეხვედრაზე ბიზნესმენებმა ახალი სავიზო პოლიტიკითა და მიწის შესახებ კანონით წარმოქმნილი პრობლემების შესახებ ისაუბრეს. შეხვედრა საქართველოს საერთაშორისო სავაჭრო პალატის ორგანიზებით მოეწყო. მათ აქვთ მთელი რიგი შეკითხვების საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, მათ შორის ვიზების რეგულაციასთან დაკავშირებით, ასევე მიწის კანონმდებლობასთან დაკავშირებით და ჩვენ გავცეთ პასუხებს. არის გარკვეული პრობლემები ახალი სავიზო პოლიტიკის გამო, მაგრამ ჩვენ გვჯერა დიალოგის, მჯერა მთავრობა განახორციელებს საჭირო ნაბიჯებს პრობლემების მოსაგვარებლად. Salome Zurabishvili ჯანრიგაში სახელობის ჯილდოს აწესებს. ზურაბიშვილმა ინიციატივა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს გააცნო. ჯილდოს ფლობელი სამი სტუდენტი გახდება, რომელიც კონკურსის შედეგად გამოვლინდება. ისინი ჯანრიგაშია შემოქმედების გაცნობის შემდეგ ესეებს დაწერენ, საიდანაც ჟიურის სამ საუკეთესოს შეარჩევს, მათ ავტორებს კი 1000-1000 დოლარი დააჯილდოვებენ. კონკურსის გამარჯვებულები მომავალი წლის მაისში გახდება ცნობილი. გამოაცხადეს სპეციალური კონკურსი, რომ ჯერ წაიკითხონ, გაიგონ რა არის საქმე და სხვადასხვა მიმართულებები ამ შემოქმედებების და დაწერონ თავიანთი თავისუფალი ესე მომავალ წელს მაისში, ანუ ჯანრიგაშიას დაბადების დღის აღნიშვნის დღეს, მინდა რომ გადავცე პრემიები. დანახება უცხოეთში თურქეთის არმიამ სირიასა და ერაყში დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ტრანსსასაზღვრო ოპერაციაში მონაწილეობაზე თანხმობა მიიღო. ასევე თურქეთი უზრუნველყოფს საკუთარ ტერიტორიაზე საერთაშორისო კოალიციის ძალებისთვის ბაზების განთავსებას. მთავრობის ინიციატივა უკვე დაამტკიცა ქვეყნის პარლამენტმა და იგი ძალაში 4 ოქტომბრიდან შევა. თავის მხრივ თურქეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ რეგიონში ტერორისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ ბრძოლა ოფიციალური ანგარესთვის კვლავ მნიშვნელოვანია. ვიდრე თურქეთის პარლამენტი აღნიშნულ გადაწყვეტილებას იღებდა, საკანონმდებლო ორგანოსთან დემონსტრაცია მიმდინარეობდა, რომლის მონაწილეებიც სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობის წინააღმდეგ გამოდიოდნენ. დონეცკში მიმდინარე შეტაკებების დროს საერთაშორისო ორგანიზაცია წითელი ჯვრის წარმომადგენელი ლორან ედენი დაიღუპა, რომელიც შვეიცარიის მოქალაქე იყო. ჭური დონეცკის ცენტრში მდებარე წითელი ჯვრის ოფისში ჩამოვარდა. მომხდარს რამდენიმე საათში ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი სოციალურ ქსელ Twitter-ში გამოეხმაურა. პაველ კლიმგინმა მომხდარზე პასუხისგებლობა სეპარატისტებს დააკისრა. ეგრეთ წოდებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკის წარმომადგენლები კი ამტკიცებენ, რომ ჭურვის სამთავრობო ძალებმა ისროლეს. გუშინ დონეცკში სროლა თითქმის მთელი დღის გამავლობაში ისმოდა ტყვეების ქვეშ მოყვა სკოლა და სამგზავრო ავტობუსი. ბოლო მონაცემები დაღუპული 10 ადამიანი. ბრძოლა მიმდინარეობს დონეცკის აეროპორტისთვისაც. ჰონგ-კონგში აქციის მონაწილეები მზადარია მთავრობასთან მოლაპარაკებებზე წავიდნენ. დემონსტრანტების ლიდერებმა განაცხადეს, რომ მზადარია მთავრობის წარმომადგენლებს შეხვდნენ და მათ აქციის მონაწილეების მოთხოვნები გააცნონ. მანამდე კი მოლაპარაკების წარმოების ინიციატივით ჰონგ-კონგის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გამოვიდა. ჰონგ-კონგში აქციები გრძელდება, დემონსტრანტები პირდაპირ და დემოკრატიულ არჩევნებს ითხოვენ. ამერიკული ტელეკომპანია NBC-ის ოპერატორი ებოლას ვირუსი დაინფიცირდა, მას სამკურნალოდ ამერიკაში გადაიყვანენ. ოპერატორს დაავადების სიმპტომები რამდენიმე დღის წინ აღმოაჩნდა. ტელეკომპანიის დირექტორის განცხადებით, ოპერატორს სამედიცინო ცენტრში უახლოეს რამდენიმე საათში მოათავსებენ, სადაც ყველაფერი გაკეთება იმისთვის, რომ ის გამოჯანმრთელდეს. ამ დროისთვის ექიმები ტელეკომპანიის სხვა თანამშრომლებს ამოწმებენ. ესე საქართველო კონსტანტინე ერისთავის დაბადების 125 წლისა და ქირურგიის ეროვნული ცენტრის დაარსების 68 წლისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება გამართა რუსთაველის თეატრში. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდნენ ცნობილი სახეები და საზოგადოება საქართველოში ქირურგიის განვითარებასთან დაკავშირებით ერისთავის ღვაწლი გაახსენეს. საიუბილეო საღამო პენთან ერთად ლიზა ბაგრატიონმა და ნიკოლოზ რაჭველმა გააფორმეს. ღონისძიება არის საზეიმო, ეს არის საღამო, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ქართული მედიცინის თვალს
საჩინო წარმომადგენლები მოწვეულნი არიან. ექიმები, კლინიკების ხელმძღვანელები, ჩვენი ქირურგიის ეროვნული ცენტრიდან წასული ადამიანები, ვინც მუშაობდნენ უშუალოდ კონსტანტინე ერისთავის მოღვაწეობის ჟამს. ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო, რომ ასეთი დიდი ტრადიციების და დიდი ისტორიის მქონე კლინიკა არის დღეს ჩვენს განვითარებაზე დამოკიდებული, ვდებთ საკმაოდ დიდ ინვესტიციებს და ასევე გვინდოდა, რომ აღვნიშნა ამ უდიდესი ქირურგის საოცრად დიდი საზოგადო მოღვაწის კონსტანტინე ერისთავის დაბადებიდან 125 წლისთავი. კინოფესტივალი სესილი გრძელდება. ეროვნული ბიბლიოთეკის დარბაზში კინოფესტივალის ფარგლებში ქართული კინოს დღე მოეწყო. ქართულ კინოში დამსახურებული წვლილისთვის ჯილდოები გადაეცათ რეჟისორ დანა მჭედლიძესა და კინომცოდნე გოგი დორიძეს. მორგი საფესტივალო ჩვენება საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართება. კინოფესტივალი 6 ოქტომბერს დასრულდება. მე მოწვეული ვარ იმისათვის, რომ შესავალი სიტყვა ვთქვა, როცა ნაჩვენები იქნება ჩვენი პირველი ფილმი. აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში, რომელიც არის სოფლიოში პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი და რომელსაც ჭირდება ძალიან დიდი პროპაგანდა. ეს ფილმი წარადგინა ბატონმა გოგი დოლიძემ, რომელსაც ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის ამ ფილმის შენარჩუნებაში და ფესტივალი თავისი ტრადიციიდან გამომდინარე, როგორც ყოველთვის აჯილდოვებს ხოლმე იმ ადამიანებს, რომლებსაც კინემატოგრაფიაში ღვაწლი მიუძღვის, დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ბატონი გოგი. Он прямо дрейсис დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში 12 საათს დაბრუნდება.